საქართველოს ფიზიკა-მათემატიკური სკოლებიდან 6 მოსწავლე ნატურალისტთა საერთაშორისო ტურნირზე გამგზავრა. კონკურსი უფროს კლასელთა მიერ სამეცნიერო ამოცანების ამოხსნას გულისხმობს. საერთაშორისო კონკურსი წელს ბულგარეთში იმართება და ერთმანეთს სხვადასხვა ქვეყნის 12 გუნდი შეეჯიბრება. ტურნირში მონაწილეობისთვის ან ყველაფერი საორგანიზებო რაც იყო, თავის თავზე აიღო ვეკუას სკოლამ. შეიკრიბა ორი ბავშვი ვეკუადან კომაროვიდან და ქუთაისის 43-ე ფიზმატ სკოლიდან. ეს ტურნირი აივენტი არის ნატურალისტთა საერთაშორისო ნატურალისტთა ტურნირი და ამცნები არის ფიზიკა, მათემატიკა, ქიმია, ბიოლოგიაში. ანუ არის სატურნირი ამოცანები, ჩვენ წინასწარ ამოცანებს პირობა ვიცით, დაახლოებით სადღაც 12 გუნდი იქნება, შეიძლება უფრო მეტიც. და ვეცდებით რომ კარგი შედეგი ვაჩვენოთ.